მეორე ადგილი მსოფლიო რეიტინგში საქართველო 80 ქვეყანას შორის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ სახელმწიფო დასახელდა ახალ კვლევაში, რომლის შედეგებსაც დემოკრატიისა და კანონის ცენტრი აქვეყნებს. საბიუჯეტო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე რეიტინგში საქართველო საუკეთესო მაჩვენებელი აქვს. კვლევა ერთდროულად რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციამ ჩაატარა. დაუსვის შენს მთავრობას 6 კითხვა, ასე ერქვა კამპანიას, რომლის ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაციების საჯარო დაწესებულებებიდან სხვადასხვა ინფორმაციას გამოითხოვდნენ. აღსანიშნავია, რომ არც ერთ ქვეყანაში სახელმწიფო ორგანოები წინასწარ არ გაუფრთხილებიათ, რომ მსგავსი კვლევა ტარდებოდა. კვლევის მთავარი მიზანი იყო იმის დადგენა, თუ რამდენად ხელმისაწვდომია ინფორმაციის მიღება სახელმწიფო სტრუქტურებიდან. დემოკრატიისა და კანონის ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები დღეს იმ კონკრეტული უწყებების ხელმძღვანელებმა შეაფასეს, რომელთა ინფორმაციაზე დაყრდნობითაც შედგა ეს რეიტინგი და საქართველომ მეორე ადგილი დაიკავა. ამ კვლევის ძირითადი მიზანი იყო არა მხოლოდ იმ ფაქტის დადგენა, რომ ესეთ ნორმატიული ჩარჩო არსებობს, არამედ ის, თუ რამდენად ეფექტურად და რამდენად კარგი ხარისხით ამ ჩარჩოდან გამომდინარე ნორმები ხორციელდება ყოველდღიურ ცხოვრებაში. შესაბამისად შეერჩა 80 ქვეყანა, 80 ქვეყნის სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებას დაეგზავნა სხვადასხვა კითხვა. ჩვენ გავედით მეორე ადგილზე, ანუ პირველ ადგილზე არის ახალი ზელანდია და ახალი ზელანდიის პრემიერი მოდის საქართველო. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი ევროკავშირის ქვეყანას კი მოდის ჩვენს მერე და სიის ბოლოს არის ცნობილი ქვეყნები ჩვენთვის, როგორიც არის ნიკარაგუა და ვენესუელა. ეს ნიშნავს, რომ რეფორმების კურსი, გზა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, არის ძალიან ეფექტური და არის უპრეცედენტოდ სწრაფი მსოფლიო მასშტაბით და იმედი გვაქვს, რომ თუ ეხლა ზოგიერთ შედეგებში გვაქვს მეორე ადგილი, სულ მალე ჩვენ ვიქნებით პირველები ყველაფერში და რაც თავარია, ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს საქართველოში დემოკრატიის განვითარებას, იმიტომ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა, საზოგადოების შარტულობა, გამჭვირვალობა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საერთაშორისო კუთხე და ზოგადად სახელმწიფოს განვითარებისათვის. ეს კვლევა ჩატარდა მისტიურად, შესაბამისად დღეს ჩვენ ცნობილია, რომ ჩვენი უწყების მიმართ დაისვა ორი შეკითხვა. ეს იყო დედათა სიკვდილიანობის პრევენციაზე დახარჯული საბიუჯეტო თანხების შესახებ და ბებიაქალების ტრენინგებზე და გადამზადებაზე დახარჯული თანხების შესახებ. დასკვნიდან გამომდინარე ვთვლით, რომ ინფორმაცია მივეც დამომწურავად და ოპერატიულად. ზოგადად ჯანდაცვის სამინისტრო თქვენიც, რომ წარმოადგენს ერთ-ერთ მსხვილ საბიუჯეტო სახსრების გამკარგავ უწყებას და ბუნებრივია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია პირველ რიგში ყველა იმ ხარჯების გამჭვირვალობა, რომელსაც სამინისტრო თავის პროგრამების ფარგლებში ახორციელებს. მიმართულებით დაგეგმილი არის და მიმდინარეობს კიდე უფრო სხვა ნაბიჯებიც, მათ შორის პროგრამული დაგეგმარებაზე ბიუჯეტისა გადასვლა, რაც ვფიქრობთ, უფრო მეტად ხელ შეუწყობს, უფრო მეტ გამჭვირვალობას.